და არჩევნები და მე არ მაქვს სურვილი მისი შეფასებისა თუ როგორი იყო ეს ჩემი საქმე არ არის. მე ხაზს გასწავლიდა ერთი რამის. რამოდენიმე დღის წინ პატრიარქმა დალოცა ჩვენი ქვეყანა, დალოცა ხელისუფლება და ბრძანა რომ ეს არჩევნები ჩატარდა და უნდა მივიღოთ ის შედეგები, რომელიც რეალურად დადგა. ამ შემთხვევაში გარწმუნებული ვარ, რომ და ბრძანა კიდეც პატრიარქმა, რომ ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ საქართველოში იყოს მშვიდობა. არის ჯერ კიდევ დაზამული ურთიერთობები, ანუ საშიშროება იმისა, რომ იყოს რაიმე გაურკვევლობა, არეულობა და ასე შემდეგ, რაც ნამდვილად არ მოუტანს ჩვენს ქვეყანას სიკეთეს. მე პირდაპირ მინდა მიმართო საქართველოს მოსახლეობას, მეტწილ მოსახლეობას, რომელიც არის მართლმადიდებელი ქრისტიანი და რომლისთვისაც პატრიარქი არის სულიერი მამა და მოძღვარი. ვინმე გეგულებათ ან საქართველოში, ან საქართველოს პარლამენტის გარეთ, უცხოეთში. პატრიარქზე უფრო მაღალი თანამდებობის, პატრიარქზე უფრო გამოცდილი, პატრიარქზე უფრო ბრძენი, სულიერი და ერის ჩვენი ქვეყნის მოსიყვარულე ადამიანი. ყველაფერი იმის გათვალისწინებით, რაც უკვე ვთქვი, ეს არის ლოცვა კურთხევა პატრიარქისა, რომელსაც ჩვენ უნდა დავემორჩილოთ და მივიღოთ როგორც ნება ღვთისა. ადამიანები, რომლებიც ეკლესიაში დადიხართ, ადამიანები, რომლებიც ეზიარებით კიდესავთ, ადამიანები, რომლებიც აზრებს და მონასტრებს აშენებთ და ეხმარებით. ახალდაც ასე ყოფილა და შეიძლება ახლაც ასე აღწერებთ. თუ თქვენთვის არ არის საყვარისი პატრიარქის მოწოდება, პატრიარქის ლოცვა კურთხევა და არ უნდა დავემორჩილოთ მას ერთი უბრალო მარტივი მიზეზის გამო. თუ გვიყვარს ქვეყანა, მისთვის უნდა გვინდოდეს მშვიდობა და განვითარება. პატრიარქზე მეტი ვინ უნდა იყოს, ვის ასე თქვა ეგრეთ წოდებული ლეგიტიმაცია უნდა ვითხრას ამ მოვლენების. აუცილებელია მაინც ამერიკიდან, ევროპიდან, რუსეთიდან, ჩინეთიდან, საიდან უნდა იყოს კიდევ, რომ სხვა ქვეყნებიდან ვითხრა, რომ თქვენ კარგი ხალხი ხართ, კარგად ჩაატარეთ ყველაფერი და აი ჩვენ მოგიწოდეთ ყველაფერი და ახლა გააგზავნეთ მშვიდობიანი ცხოვრება. მე არ ვფიქრობ, რომ სხვა ადამიანები ამ ყველაფერს იმაზე უფრო მეტი სიბრძნით და სიყვარულით და გულისწყვილით ამბობდნენ, ვიდრე ჩვენი პატრიარქი. ამიტომ ჩემი სურვილი და ჩემი მოწოდება არის და ჩემი თხოვნა და რჩევა ერთადერთი დაუჯერეთ პატრიარქს, დაუჯერეთ ეკლესიას და გაანალიზეთ, გააცნობიერეთ, რას ნიშნავს იყოთ ქრისტიანები, მართლმადიდებლები,